ქართული ოცნების არასწორი ეკონომიკური პოლიტიკის გამო ბოლო წლები ალარი მუდმივად უფასურდება. Ამას დაემატა გაზაფხულზე ეკონომიკის თლიანი ჩაკეტვა არასწორი მენეჯმენტის შედეგად, დაემატა უზარმაზარი საგარეო ვალი, რომელსაც წელს იღებს თავრობა და ემატება ის საბიუჯეტო ვალდებულებები, რომელსაც იღებს ოცნება არჩევნების მოსაგებად. ამიტომ ქვეყანა შესულია ძალიან ღრმა ეკონომიკურ კრიზისში და ერთადერთი გამოსავალი გახლავთ გარდამტეხი ცვლილებების მოტანა არჩევნებზე. ცვლილებების, რომელიც გულისხმობს გადასახადების შემცირებას, გულისხმობს სამთავრობო ხარჯების რადიკალურ შემცირებას, გულისხმობს უცხოური ინვესტიციების შემოყვანას და არასწორი და მავნებლური რეგულაციების გაუქმებას. ამ ყველაფრის შედეგად გამყარდება ლარიც, წინწავა ეკონომიკას და ქვეყანა გამოვა კრიზისიდან. მაგრამ ასეთი გარდამტეხი ცვლილებების გარეშე და საარჩევნო ცვლილების გარეშე დღევანდელი ეკონომიკა განწირულია იმისთვის, რომ ქართული ოცნების ხელში ქვეყანა დარჩეს უკუსლის, კრიზისის და გაჭირვების პირობებში.